საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო წარმოგიდგენთ რადიო გადაცემათა ციკლს ბილიკლიკოთ ევროპაზე. ევროკავშირი მითი თუ რეალობა? რას ნიშნავს საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობა? საზოგადოების შეხედულებები ევროკავშირის შესახებ. უქმნის თუ არა საფრთხეს ასოცირების შესახებ შეთანხმების ხელმოწერა ქართულ კულტურასა და ტრადიციულ ფასეულობებს. არის თუ არა ის მომავლისთვის ჩადებული ინვესტიცია? თანამედროვე ცივილიზებული სამყაროს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა და თავსატეხი, რუსული პროპაგანდა და მისგან მომდინარე საფრთხეებთან ბრძოლა. ეს და სხვა თემები გადაცემაში ბილიკლიკოთ ევროპაზე. დათო ლიკლიკაძესთან ერთად. ყოველთვის მეორე ოთხშაბათს, ტალღაზე FM 107.9, 18 საათიდან. რადიო გადაცემები ემსახურება იმ არასწორი მითების გაქარწყლებას, რაც ევროკავშირის და კერძოდ ევროპული ღირებულებების შესახებ ხშირად ვრცელდება. ბილიკლიკოთ ევროპაზე. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ასევე ვინც გვიყურებს live stream-ით და ვინც შემდგომში ნახავს ჩვენს გადაცემას ვიდეოს სახით, ასევე მაყურებლებო, ანუ და რადიო მსმენელებო. ეს არის გადაცემა ვილიკლიკოთ ევროპაზე დათო ლიკლიკაძესთან ერთად. ბუნებრივია, მას უძღვები მე, ჟურნალისტ დათო ლიკლიკაძე. და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები გახლავთ ქუთაისში მცხოვრები აქტიური ადამიანები, რომლებიც წარმოადგენენ სხვადასხვა პროფესიებს. ირაკლი ვაჩიბერაძე, ჟურნალისტი, მედიის წარმომადგენელი, ასევე მედია მენეჯერიც არის და ასევე მოქმედი ჟურნალისტიც და ტურისტული გიდი, ასევე როგორც ვიცი, ტურისტულ ბიზნესში რამდენიმე ობიექტის მფლობელიც, ქალბატონი დია მანაგაძე. ძალიან დიდი მადლობა. მე სპეციალურად ვარჩევ სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს გადაცემაში, რომ გავიგოთ თქვენი მოსაზრებები. ახლა კარგახანია, არც კოლეგა მყოლია, არც ტურიზმში ჩემი კოლეგა ბრძანდებით, მედიაში ჩემი კოლეგა ბრძანდებით და მე სულ ვცდილობ რაღაც სხვა ხალხი მოვიყვანო, სხვისი მოსაზრება მოვისმინო და კარგახანია, ესე თქვენი პროფესიის ადამიანები მე ეთერში აღამყოლია, სიამოვნებით დაგიძახეთ დღეს და დიახ, ჩვენ საუბრობთ ევროპაზე, ევროპულ ღირებულებებზე. იმედია უსმენთ ჩვენს გადაცემებს. რამდენიმე წელია, დიდი მადლობა, რამდენიმე წელია გადის პირდაპირ ეთერში და ამისათვის მადლობა უნდა გადაუხადოთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს, რომელიც რადიო ძველ ქალაქს და პირადად ამ გადაცემას უჭერენ ფინანსურად ხარს და ხდება შესაძლებელი, რომ ჩვენ ძალიან ხშირად ვისაუბროთ ამ თემებზე. პირველ რიგში მიესალმეთ მსმენელებს და დავიწყოთ. მიესალმები რადიო მსმენელებს, მოგესალმები თქვენ ბატონო დავით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა მადლობა გადაგიხადოთ კიდე იმისთვის, რომ ეს გადაცემა არსებობს და მადლობა თქვენს მხარდამჭერ საერთაშორისო გამჭვირვალობას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რაც უფრო მეტი ასეთი გადაცემები იქნება და მეტი მოცვის არეალი ექნება ამ გადაცემებს, იმიტომ რომ ეს სიტყვა თითოეულ მაყურებლემდე და მსმენელემდე მიტანილი ძალიან დიდ საქმეს აკეთებს. იდეაში სწორედ ამიტომა დაფინანსებული ეს გადაცემა დიდი ოჯახისკენ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ძალიან ბევრი არის სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებაში კიდე არსებობენ ისეთი ადამიანები, ვინც არჩევანს ევროპაზე ვერ აკეთებენ და მათი არჩევანი რუსეთისკენ იხრება და სწორედ ამ კატეგორია ადამიანებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ მივიტანოთ ის სიტყვა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის იმ დიდ ევროპულ ოჯახში გაწევრიანება. უგმესი მადლობა პრაქტიკულად თქვენ შესავალში ზუსტად ის გააცხადეთ, რაც ჩვენი განაცხადია ზოგადად ამ პროექტის. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი. მეც მოგესალმებით, მოგესალმებით რადიო მსმენელებს. ძალიან საინტერესო გადაცემა არის და გადაცემათა ციკლს ვადევნებ თვალყურს და მიხარია, რომ ჩვენს ქალაქში ცხოვრობენ ადამიანების უმრავლესობა, რომელიც პროგრესულად აზროვნებს და არჩევანს ევროპაში აკეთებს, თუმცა სამწუხაროდ ჩვენს გარშემო ასევე ცხოვრობენ ის ადამიანები, რომლებსაც გეზი და თვალყურე რუსეთისკენ აქვთ და სწორედ ესეთი გადაცემები დარწმუნებული ვარ მათ მეტ ინფორმირებაზე, ისინი უფრო დაფიქრდებიან თავიანთ პოლიტიკურ გემოვნებაზე, თავიანთ საგარეო თუ გეოგრაფიულ გემოვნებაზე და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ეს გადაცემა ნამდვილად დიდი წვლილის შემტანი არის იმაში, რომ ადამიანები დაფიქრდნენ იმაზე, რომ რუსეთში არანაირი ხსნა არ არის. მე ძალიან დიდი მადლობა ორთავეს, შემილი აქვე დავასრულო გადაცემა, იმედად კარგად ჩამოაყალიბეთ ყველაფერი და დიახ, ნუ შემდეგი შეკითხვა ალბათ აზრს კარგავს თქვა, რომ ევროპა თუ რუსეთი, იმიტომ რომ თქვენ თავი შესავალში ვეუბნებით თქვენ
თქვენი მკაფიო მოსაზრება განსაზღვრეთ. ახლა გიხამართალი წინასწარაც ვიცოდი თქვენი მოსაზრებები ვადევნებთ თუ აღურს თქვენ ცხოვრებას, თქვენს პროფესიაში, თქვენს პროფესიაშიც. გეთანხმებით, მე დიამ გამოთქვა წუხილი, რომ არიან ადამიანები, ვინც ჯერ კიდევ ვერ გადაუწყვეტიათ, მაგრამ მე ირაკლისთან იყო ძალიან მკაფიო და კარგი მესიჯი, რომ უფრო მეტი ვარ ქუთაისში, ეს ხო ღმერთო დაგვიფაროს ნამდვილად, რომ მეტი არ ვიყოთ ხო და რაღაცა ისა. ხო, ჩვენ მე ყოველთვის ვამბობ, ყოლი აქ ახარ ეს სტუდენტები ცოტა რადიკალურად ისინი, რომ აი და დედა გვაკნატირები და ასქვია და დღეს რუსეთში ადამიანი ფიქრობს და ეს ქვეყანა აღგებთ, არ ფიქრობ ასე ნამდვილად. მეც არ ფიქრობ, იმიტომ რომ რანაირად ეხა ყველა გამოკვლევებით და ყველა იმითი უმრავლესობა 80-70% იღებს ყველა ევროპული სტრუქტურა და კი 90-ს უნდა იღებს და 85-ს უკეთესია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს. ახლა თუ ცოტა ჩვენ პატრიოტიზმს უმცირესობისას, მაგრამ უნდა გაიმარჯოს უმრავლესობა, ეს დემოკრატიის დარჩენების ხო გინდა არ გინდა. ხო და მე გამარჯვებულია უმრავლესობის აზრი, რასაც ხვია ჩვენი ევროინტეგრაციისკენ სწრაფვა. მაგრამ კი ბატონო, რა უყოთ ამ ადამიანებს, ვინ ჩვენ გვერდით არიან, ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან, დემოკრატია მათ შორის გულისხმობს იმათი აზრის პატივისცემასაც და იმათი აზრის არსებობასაც. და თქვენ ახლა თქვით, რომ ეს გადაცემაო იმას ემსახურება, გეთანხმებით, რა თქმა უნდა, სიყვაზე კი არ მოგდებთ გეუბნებით, რომ იმას ემსახურება, რომ ესეთ ადამიანთან ვისაუბროთ, აი რა უნდა გავაკეთოთ? ეს კარგი გადაცემის ფორმატი, დიდი მადლობა ნამდვილად გამჭირვებლობას. თქვენ თქვენი პროფესიით, როგორც გიდი, თქვენ თქვენი პროფესიით, ჩვენ ესე რა უნდა გავაკეთოთ არამარტო პროფესიაში, აი ოჯახურ დონემდე, მეზობლის დონემდე, მეგობრის დონემდე, კოლეგის დონემდე, თუ კი ასეთები ჩვენს ეგრევე არიან, რა უნდა გავაკეთოთ, რომ ამ ვიცი არ მინდა ამ რაღაცა ამ სიტყვის თქვა გადმოვიბიროთ კი არა, გადმოვიბიროთ კი არა, რა ჭირდება ჩვენ ქვეყანას? ხო, ხო, რა ჭირდება ჩვენ ქვეყანას და ჩვენი ქვეყნისთვის არის საშუალო მნიშვნელოვანი დასავლური ღირებულების დასავლეთისკენ სწრაფ, ამაზე ორი აზრი არ არსებობს და ამას ნამდვილად მე დავარქმევდი, გავიმეორებ თქვენს ეკოს პროგრესულად მოაზროვნე ადამიანს. ვერავთ ვერ დავარქვე ხარ, რაცა განსხვავებული აზრი იყოს, რაცა გული მოუვიდეს, დედა იყოს თუ გინდა ჩემი, საბედნიეროდ ჩემი ასე არ ფიქრობს. ვერავთ ვერ დავარქვე პროგრესულ ადამიანს, ვის ახალ რუსეთისკენ იყურება, აი ვერავით ვერ დავარქვე. ხო, ნუ არ ვიცი ახლა, დემოკრატია მათ შორის მას გულისხმობს, რომ ასე აგრესიულიც ვიყო. ხო, აი რა უნდა გავაკეთოთ? მე მახსოვს, აი სულ რამდენიმე თვის უკან, როდესაც უკრაინის ხანდაზამჭერი აქცია ჩატარდა ქუთაისში ცენტრალურ მოედანზე, ძალიან ბევრი რაოდენობის ადამიანი მოვიდა და ძალიან გამიხარდა. თან ეს არ იყო რაღაც პოლიტიკური, თუმცა მე არ მიყვარს ამის პოლიტიკური პროდიუსერი რო არისო რა, თუ ინა ყოფილიყო პოლიტიკური. ხო, არ იყო დაორგანიზებული, ხო, სპონტანურად იყო, სოციალურ ქსელში უცებდა გეგმილი. წინა დღით დაანონსდა აქცია და მეორე დღეს უკვე ძალიან ბევრი რაოდენობის ხალხი იყო მოედანზე. და ძალიან გასახარი იყო ჩემთვის და აი სიხარულით, არ ვიცი, მართლა ძალიან გახარებული ვიყავი, რომ უმეტესობა ადამიანების იყო რეგიონიდან, მაგალითად იყო ერთი ასაკოვანი ადამიანი ჭიათურიდან ჩამოვიდა სპეციალურად ამ დღისთვისო და მართლა გასახარი იყო, რომ რეგიონებიდან უკვე სხვანაირი აზროვნების და სხვანაირი დამოკიდებულების ხალხი წამოვიდა. მართალია, არის რაღაც რაოდენობა წამოვიდა, შეიძლება ითქვას, რომ მე მაგალითად ახლა დია გაგაცვეთე ბოდიში ადს იგივე გამჭირვებლობა საქართველოს პროექტით, მე ვაკეთებდი რაღაც ვიდეო პოდკასტებს, ესა ქუჩაში წერდით ადამიანებს, ავტობუსში, საპარეკმახეროში, მეწაღესთან რაღაცებს და მათ შორის გავედი ბაღის კიდეზე. ხო, თვითონაც ხო სადაც ბევრი ხალხია და აუცილებლად არ მიყვარს ამ სიტყვა უბრალოდ ადამიანი ვარ თუ ყველა. ანუ რაღაცა ნიშნი თუ არ არის, რაღაცა პრივილეგია, ხო, რიგით ადამიანი უფრო სწორად ვიდრე უბრალო. ესა და 60-70 წელს გადაცირებული ადამიანები იკრიბებიან ბაღის კიდეზე სუყვალა, რომლებიც იცხოვრეს ეგრეთ წოდებულ კაი საქართველოში, რო ენატრებათ კარაკის ბერ. ერთი რესპონდენტი კაცი, რომელიც რუსეთის მიმართ საკმაოდ ძალიან რადიკალური დამოკიდებულება. ხო, მაგრამ ერთი, მაგრამ ერთი წუთი, ხო, მაგას ვამ. ანუ გახსოვთ, ხო, გახსოვთ, ესე იგი ეს ვიდეო, ეს ვიდეო დაიდო. ხო, და ხმე სუფიქრობდი, რომ ტაქსის ღოლები ჩამწერეთ და ტაქსის ღოლები რაღაცა ისა და ნუ ამათმა რომ მითხეს, რომ მეთქი არ გვინდა ეს, იმიტომ რომ რანაირად ახლა თელი ცხოვრება რუსეთს საბჭოთა კავშირში იცხოვრეს და რომ დაბერდნენ მერე დაინგრა საბჭოთა კავშირი. ყველაზე ხო ლამაზი მოგონებები მოსკოვთან აქვთ, ყველაზე ისა, ნუ ამათიც უნდა გვესმოდეს, ხო, სადაც კარგად იყავი, შენ გონია ის кай ქვეყანა და ესა და ბევრს მერე გონია, რომ ისევ ახალგაზრდაა და ის მოსკოვში თუ დაბრუნდება, კიდევ ისე შეუძლია რაღაცები. ხო, რაღაც დაფასება ხო აღთი. რა თქმა უნდა, წლები გავიდა და უკვე წლები გითხრათ მართალი? კი, რა თქმა უნდა,
მაგრამ ამას ხო უნდა გადაფასება და ხო უნდა პატარა განათლება. თუ გითხრამ ასე და შიშის კანკალით დავაძრე მიკროფონი, რო მეთქი ისა თან ასე ეს უფრო იგებს ეს შეკითხვა. რუსეთში ასწავლდი ჩვილს თუ ლონდონში, კემბრიჯში ასწავლდი თუ რაღაცა, რა ადამიანს ხო ევროპული განათლება ამით ვიცხებ პირდაპირ და აი მე იქ ამბავია, მეტყდა რა ჯანდაბა გვინდა რუსეთში როცა მოიშალა ეს 4 წლის კაცების უყველა რაღაც რუსე ჩვენ რო ვიძახოთ და მაშინ არ გვეძახაო ახალგაზრდები რა შეკითხებს ვამთო რაღაც რუსეთზე ლაბარაგიაო რანაირად შეიძლება ხა ევროპა და ლონდონიდანაც რომ მიდარებ მოსკოვსო ამ ხელა მისავჩ გვერო აი მე ცრემლებო და გაპაღობით აი ემის ხო რო ძალიან ხშირად ჩვენ რო ერთხელ ჭიათურიდან ჩამოვიდა საჭამ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ დღეს სოფლებში სიმინდივით გაარჩევენ პოლიტიკას ისე ლამაზად და ისე პირდაღებული უსმენ ზოგიერთს და ზოგიერთ სამარცხვინო ახალგაზრდაც არსებობს ვითომ რაღაც ევროპაში ნასწავლი, მათ შორის ოცხოვრობს იქ. ან დაცხოვრები მას. ასე იქედან როლანძღავს ისა რა ქვია ევროპას და საბჭოთა კავშირი რო უნდა. დიახ, გაგაცხვეტიათ ბოდიში. აი აქციაზე ამბობდით. ხო, აქციაზე ვამბობდი, რომ აი მართლა ისეთ იმ რაოდენობის ხალხი მე არ ვიცი, ახლა ბოლო წლებში ქუთაისში აქციაზე არ მახსოვს. მართლა ბევრი ხალხი მოვიდა იმ აქციაზე. რაც შეეხება იმ კითხვას, რომ რა უყოთ იმ ადამიანებს, ვინც ჯერ კიდევ რუსეთისკენ იხრებიან და არჩევანს რუსეთში აკეთებენ. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები ჩვენი საზოგადოების ნაწილია და ერთი ხელის მოსმით ახლა ამ ადამიანებს ად მე ვერ გადავაგდებთ, მაგრამ დიდი მუშაობა გმართებს და სწორედ ეს გადაცემა, მსგავსი გადაცემები, მსგავსი პროექტები, რაც შეიძლება ბევრი უნდა იყოს, რომ თითოეული ადამიანის გონებამდე მივიყვანოთ თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის ევროპული ინტეგრაცია. და ყველგან თითქმის მთელი საქართველო უნდა მოვიცვათ ამ იდეებით, ხო, ამ კამპანიით. არ უნდა დარჩეს არც ერთი წერტილი, სადღაც აი ყველაზე უკიდურესი წერტილიც კი და ერთი კაციც რო იყოს დასახლებული, აი იმ ერთი კაცის თანაც დაიდი სამუშაო არის კი ამ მიმართულებით. კი ბატონო, კი ბატონო, დიდი მადლობა დეა ირაკლი, რა უყოთ ახალს. კი, და დათო შენ ასევე აღნიშნე, რომ რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ იმისთვის, რომ კი ბატონო, მათი ინფორმირება მოხდეს. თავარი ვფიქრობ, რომ ეს არის საუბარი და საუბარი. მე ცოტა ხნის წინანდელი მაგახსენდება, დიახ, როდესაც ქვეყნის მასშტაბით გადანაწილდნენ ეგრეთ წოდებული ინფლუენსერები, ასევე სამოქალაქო აქტივისტები, სხვათაშორის ძალიან განათლებული ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში საზოგადოების თავშეყრის ადგილებში ხვდებოდნენ ადამიანებს, მათ უხსნიდნენ იმ პლუსებს, იმ ბენეფიტებს, რაც ევროკავშირში და ზოგადად ევროპიდან შეიძლება ჩვენს ქვეყანას ჰქონდეს და სხვათაშორის ბევრი ისეთი ადამიანი იყო, რომელიც სკეპტიკურად მიდიოდა მათ შეხვედრებზე, კრიტიკულად იყო, ცოტა გაბრაზებული იყო, ცოტა რაღაც ისეთი ბრაზიანი იყო, ის რუსეთის მხარდამჭერი იყო, მაგრამ იმდენად ინფორმირებული წამოვიდა, იმდენად ყველა შეკითხვაზე პასუხი მიიღო, რომ ისე აზრი ხშირად შეცვლილა და ჩვენს მედიის წარმომადგენლებმა აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმ პლუსებზე, იმ სარგებელზე, რაც აქვს ევროპას და ევროკავშირს. ასევე ალბათ სასურველი არის, რომ თავადაც შეეჯახოს ის იმპაქტს, თუ რა სარგებელი არის ევროპა და ევროკავშირი. ეს ნიშნავს იმას, რომ არის დამოუკიდებელი სასამართლო, ეს ნიშნავს იმას, რომ დედა თქვენ მედიის სამედიცინო სფეროს საკმაოდ მაღალ თანამდებობაზე მუშაობთ, ვიცი რომ ასევე ნიშნავს იმას, რომ ევროპა და ევროკავშირი ასოცირდება იმასთან, რომ არამარტო ტურისტული გიდი სამედიცინო სფეროსაც წარმოადგენს. მაღალი დონის ჯანდაცვა, არის თანამედროვე აპარატურა, არის ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, ასე რაღაც რუსული მასი სწორება არის სულ ჯანდაცვა ევროპაზე, განათლებაზეც ევროპაზე, ყველაფერზე. ადამიანი, რომელიც ზის ევროპულ მანქანაში ან ამერიკულ მანქანაში და აპროტესტებს და მოითხოვს მოსკვიჩი და მერსედესი და უნდა რომ რუსეთში ეგას უთანამშრომლობდეთ. მას უჭირავს ხელში ევროპული და ამერიკული ტელეფონი და მისი მიზანი არის, რომ შევიდეთ რუსეთში. ეს ხო ლაფსუსი არის, ახლა ეს ხო რაღაც ძალიან კაი შედარებები მოიყვანეთ ნამდვილად. და მოდი ჩემი შემდეგი შეკითხვა ესე ჩამოვაყალიბოთ. რუსეთი რატომ ნახულობს ასე ადვილად დასაგდენს? თუ კი ასე მარტივია,
Mercedes-a da Jiguri șoris განსხვავება. iPhone-a da, zicem, să-i tot șoim telefonul, să-i tot șoim განსხვავება, ara perci. A, ce nebule Europa să da Dangreul, să-i șoris. Adamei suplebebze, im rotari hinops rapis 0-3 da energie si sa stormeti. Eseti განსხვავები ruari, ruari, ai natural natli, ratunda hamagas la paraki, ho, ai arvici, hoela da ina, hausam განსხვავებას, ne, amas gante, bagile, didi, e sroșii am cinio. Rato, m-am putea să-ți dau tasardeni, mi-a dat-o, ho, ureptai, ara, tasardeni, da, ușat, balti ispireci, mași beurim greși, saier tot, ta, hoevies, bodiși, am jargonze, rusturi, stăți, saier tot, ho, ha, medida ta se agresi, ti-am gabuncevi, rusturi, stăți, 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 Camurte rusule. Ho, camurte rusule. Mete ai dăvs de la marșut care și imi. Ces restaurant nepsi carga xani. Rusule muzica. Ho, restaurant nepsi carga xani. Am rusule muzica agarga mi gonia. Carga xani. Upro este să zgui spirea imi gazera. Gat semze este și ce uchta beuri. Să mă calcu aga activi se ceamu axia tavze isa. Isa rusule isim verada. Mete și la marșut care bisem bisem mi. Nu am gat să stau a gîtxo dăvdiora mai rusule. Ratom a Amdeni da sacrdeni, sacartuoloși ruse, ci gime medie bizda pina seba. Tu imat medie bi cuiet huari, ho vici, ce în televizia ca maciori sertete, la gazga ugem roba, tu ești tu ori, ho, are sa internet portal e vzia gara la baraki, ho, huari, se da, i reben puls, pida, pida, rusuli, sinichi, specia sa hure mi smușeau bagia, tu nu ca tu e lebie gete, mena, mola pers, e sa, ole sa valalo, ho, nu gera mișe mu gepara, tu nu gera pina seb, scartuz da, izgela baraki, ba, se, a gura rusul drușe, ca mu gui grabi, vața, mi sa. Mosavle ახალგაზრდობის პარტიაში და არ დაუმალავ ზას ქვიაო მე ყველგან უნდა გავაკეთო ასე ხო რატომ აქვთ ეს დასაკრდენი ასეთი რუსეთს სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებაში ყოველთვის იყო მაგ ასეთი ადამიანები ვინც ასე ვთქვათ მოღალატეები და ვინც ვერ აცნობიერებდნენ რა ჭირდებოდა ჩვენ ქვეყანას და რა იყო ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი ყოველთვის მოძებნის რუსეთი მე ვფიქრობ მასეც მსგავს ადამიანებს მაგრამ თავი არის რომ A ჩვენ უმრავლესობა ვიყოთ ინდონეზე და ზუსტად შეწინააღმდეგების და ჩვენი გამოხატვის საშუალებები გქონდეს ისეთი რომ იმათ შევძლოთ მათი ხმა ჩავახშოთ ასე ვთქვათ და მათი მისწრაფებები იგივე თუნდაც აი მარშრუტკებში რომ ამბობ რომ ბეწინააღმდეგები რომ გამორთე რუსული მუსიკა რესტორანში გამორთე არიმღერო რუსული სიმღერა აი თუ ჩვენ ამას მაგალითად ჩვენი მოწოდების სიმაღლეზე ვიქნებით რაც უფრო ხშირად გავაკეთებ და ხშირად გამოვხატავთ პროტესტს ყველაფერი რუსულის მიმართ, მე ვფიქრობ, რომ ის ადამიანები შემდეგ რაღაცა ეტაპის შემდეგ მივლენ იმ დონეზე და იმ შეგნებამდე, რომ მართლაც რუსულის ადგილი უკვე აღარაფერი რუსულის ადგილი ჩვენ საზოგადოებაში აღარ უნდა დარჩეს. Და რა შეეხება ვთქვათ Politicuri მისწრაფებებს ახლა არის არის ზოგი პოლიტიკური პარტიაც მედია ორგანიზაციებიც არიან ჩვენ სირგულებს სამწუხაროდ რომლებსაც აქვთ მოლოდინი იმის რომ თუკი რუსეთი მობრუნდება და ღმერთმან უქნას რომ ეს პერიოდი დადგეს საქართველოში ისინი რაღაცა გამორჩენას ნახავენ და რაღაცა გადაუგდებს რუსეთი რაღაცა ერთორ კაპიკს და რაღაცა თვითონაც გამოიყვებებიან ამ კაპიკებით ხო არა და მასეც რო ფიქრობდეს რუსეთი ხო კიდე უფრო Kide Cairo, arasa imedo partneria, asara visupne, sami masim, deniga da, agdo, mașori, scartoli, portugal, Da, sa sa claud acția, da, sa driergava, virați si sa... Ciuarițelia, tu grainele, si soț cletco, capavenda, ta sobiti masclaven, tres. Da, ma cioris. Huli patriotismi, da, sa sta ulit halbă. Da, da, tu poți și ne cei tu ai cosa, Ucraina, si magalitia. Ținam de bare chit hoasa. Iba, da, nu, da, și de Ucraina se vista. Da, su și chit hoarom, rato, vise, cu tonobe, sa da mi-a nevoie să-mi țire națele, romle, da, da, rato, ta să ti, cargi platari, Rusuli propagandis, dam sa hureba, romesa, Sam Tsuharo, Chensko, Anaș, Tsahor, Cielevs.
ეს გინდა ვთქვათ ტელევიზიები, საინფორმაციო სააგენტოები, შეიძლება რადიოებიც და ასე შემდეგ. Და ეს ადამიანები, რომლებიც საბედნიეროდ კიდევ ერთხელ ხას უსვამ არის მცირე ჯგუფი, არიან რაღაც იდეით შეპყრობილი, რომ გვართმევენ ქართველობას, გვართმევენ ეროვნულობას. Და ზოგს მართლა ჯერა, ამაზეც ვილაპარაკო. გვართმევენ. ხო, ჩაი ეს ადამიანები რომ გადავარჩინო. ტრადიციებს არა და მათთან პოლემიკაში თუ შეხვალ, შენ შეგიძლია ნათნადამ კაფეოთ უთხრა, რომ სწორედ ბევრი ქართული ეკლესია მონასტრები სწორედ ევროპული ფულით რეაბილიტირებულა, აშენებულა და ასე შემდეგ. Da, მათ დაანგრიეს ეკლესიები საქართველოში. აფხაზეთსა და ცხინვალში ქართული ეკლესიების მიწასთან გასწორება ხდება. ეთრად გადაგეზეს. ფრესკების სულად. რამდენი განძი წაიღეს ჩვენგან ხელნაწერები განძეულობის. აუცილებელი არის, რომ მათთან ესეთი კონკრეტული არგუმენტების მოყვანა, კონკრეტული შემთხვევების, кейსების დაფიქსირება და შესაძლებელია შემდეგ მათი პოზიციების შეცვლა. რაც შეიძლება ხება რუსეთ-უკრაინის კი ბატონო, ხო, აი როგორ ხედავთ ამ მოვლენებს და რამდენად ისა ჯერ ესეთი მაინტერესებს ეს უკრაინა-რუსეთის ომში თუთრიროს ჩვენი ომიც არის. რა თქმა უნდა, აი ამას ფიქრობს ნებისმიერი ქართველი და აფარებულია უკრაინა ჩვენზე და ბრაპარეორზე. უკრაინის გამარჯვება ეს ავტომატურად საქართველოს გამარჯვებას ნიშნავს, რუსეთის დამარცხება ავტომატურად საქართველოს გამარჯვებას ნიშნავს, ჩვენს წელში გამართვას ნიშნავს, ჩვენს დაკარგული ტერიტორიების აღდგენაზე აქტიურ ფიქრს ნიშნავს და ბუნებრივია, აი გამადიდებელი შუშით ვაკვირდებით, გულშემატკივრობთ, მხარდაჭერას უცხადებთ, ბევრი ქართველი მიდის ეხმარება და ნამდვილად ეს არის უკრაინაში მიმდინარეობს ფაქტობრივად რამდენიმე ქვეყნის ბრძოლა და მათ შორის არის ჩვენი პროცესებისა. თავიდან თითქოს შიშით, თითქოს სკეპტიკურად უყურებდი, მეშინოდა, რომ არ დამარცხებულიყო უკრაინა, თუმცა დღეს საიმედო პროგნოზია, დღეს რწმენა გვაქვს ნებისმიერ ქართველს. სამ დღეში დაამტკიცა. 200 დღეს სამ დღეში დაამტკიცა, რომ ეს არის ქვეყანა. იმიტომ რომ იმან რო თქვა, რომ მე 72 საათს კიევს ავიღებო, არ დაგიმალავ ირაკლი და აბა რა სიზამს ხუჭი ფიქრობდი. აბა რა სიზამს, რა უნდა ქნას უკრაინამ, მაგრამ ძალიან დიდი ბოდიში. და ხაზგასასმელი და ამავე დროს დასაფასებელია ის, რომ ნებისმიერი უკრაინელი რითაც შეუძლია იბრძვის. მეომარი ბრძოლის ველზია, მოხუციბებო შხარი ან ღვეზების აწყობს რუს ჯარისკაცებს. ცებს ხოცავს, მე და ეხმარება ადამიანებს, ბატებს. სულიერი უსულო კონკრეტული საზოგადო თვითონ წეს, რომ ბატები გაიჭრა და მე ჩამოვარდა ვარ, ჩამოვდივართო და აქედან არის ეს, რომ გაიგოს კარგად სმენელმა, ბატებს დააბრალა, ერთ-ერთი თავიდან რო არ ეგონათ ასე ბატამუტი თო ჩამოყარეს თვითონები რუსული. უკრაინელებმა არაო ეს ბატებს საერთოდ ხო პრინერების გადაფრენა ცოტა საშიშია, ეს მოტორში მოხვედრა და ბატებმა ჩამოაგდეს ეს. შორს რუსეთ-უკრაინის ომმა აჩვენა კიდე ერთი რამე, რომ აი დაამსხვრია მითი რუსეთის არმიის უძრავი სახეს, ხო? მე მქონდა ეს მითი. ყველასე ესეთი საწუხარო ქონდა, რომ აი მათ რა მოერევათ ისინი არის ხობრივად. კი ბატონო, ამ რადიოში სადაც ჩვენ ვიყავით, აღმოჩნდა, რომ ეს არის მითი. ამ რადიოში სადაც თქვენ ახართ, ახლა ამ რადიოს ხელმძღვანელი დირექტორი ვინც არის, მაგალითად იმას არასდროს არ ჯეროდა რუსეთის სიძლიერის და სულ მიგვიდა, რომ საიდან აქვს ეს პროგნოზები და გამ ხო, მაგრამ მე სამ დღეში დავწმუნდი, რომ სადაც უკრაინა ჩადედა უტირა, გამაგდა, ვერა იღო, იქეთ გადავიდა შეტევაზე. ხო და სამწუხარო წესით არ ჩვენ არ უნდა ქონოდა ახლა ეს წარმოდგენა რუსეთის არმიაზე 2008 წელში, რაც მათ სამეგრელოში გააკეთეს, ხო, თქვა სენაკის სამხედრო ბაზაზე რაც იკადრეს, მაგრამ რაღაცა თუ ქონდა, ხო, ეს შიში და ბოლოში გაირკვა, რუსეთი არის მაგარი ბომბის როლაში და სკოლის და საავადმყოფოს დანგრევაში და მშვიდობიანი მოქალაქის სიკვდილში და უკრაინის მხრიდან ჯარისკაცი არის 3000-მდე დაღუპული და იმათ მხრიდან 50000. ნუ ხო როგორი განსხვავებაა ეს? მოდებაში არ არის საერთოდ ომში, მოდებაში და რა ტექნიკა აქვს, კი შევხედეთ, кайხან იძახოთ აკაურუსეთ თუ მეები ინახავს მაგი ჯერო ძველი ტექნიკას, кайხარჯავსო ინახავს და ძველი ტექნიკა, ესეთი ტექნიკა აქვს უკრაინას, ესეთი ტექნიკა აქვს, არ ვიცი კოსმოსიდან კრემლი ყავთ, მე მგონი აყვანელი სამიზნედ, ხო, ეს ტექნიკური მხარდამჭერაც სამხედრო თვალსაზრისით ევროპის დიდი წვლილიც არის ამაში. კი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი. ისრაელის კი ბატონო, კი
Turkhetis, da, sari, ho, Erdogan isi ce am văzut. Da, am văzut, da, isi ce am Ucraina mă uaxerxe, isi rați ce am văzut mă uaxerxe, tori ata sruat zelsa. Mă uaxerxe, informații, o... Ucraina mă uaxerxe, da, mașină, profesor, ato rasit ghisin, o desa ce am văzut, da, arț, unam, telim, sopulio, o, Ucraina și arț, vădă, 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 N-am tunat soprioaris mobilizebuli, aba Ucraina de o armă, tehnica armă a crădesa. Și au șan jilete, vide, ase șemdec, ase șemdec, soprio scoade, soprio varsclave, martau în concerte, psi mi s-a twistrom, Ucraina de o umbreps, armă a crădesa, sako e bide, ase șemdec, zahali se bada, guerdit romada. Zalian Mișnovania, da, zalian Cargia. Chiba, domnul, gadacem, finalistă în midi, s-a septuat, tunța guaux, gereti, huticuti. Da, grație mi-a zis, asta da, ubrunde, ti se ce tema, sunt se ce tema, n-am duilat, da, zalien mindea rom, șem de gadațe și bogițu, eu ti se da, ubrunde, la pară cu tu graniți, gamarge, bazet, sunt sa, ce tu sunt graniți, ubrunde, gamarge, uli, rat, rasa, ce guzle, da, rasa, ce sa, ce tem, da, kmirobi, sa, sa, ulma, gare, tepsa, ce ne psa, tkma, da, da, ubrunde, te Europul, temeps, bodi e hlaut, quat, Rato unda gvinodes Europa. Sheveshvat Rusets, sheveshvat im Rusetumebs da sheveshvat da Rusikvaze am temes, sva temes, kho? Martla ra ari am Europashi iseti, ai tken rato ginat, magartat tkeni shvilebi Europashi savlobden, Europashi iqot, tken rato ginat ro Europulat azronebdet. Quella carta am qopi Europashi rogorc vitsion tavet, kho? Esa ai ra ari am neri am Europashi. Argit, tu ase gândești. Da, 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 ai magalitate merat omidaro, ce sacartolo e cos Europul e ce rat omidaro, ce mașulebma, ce mișulebi, ne, im Europul e ce hristnazi. Prolic și are ganatleba. Magali haristris ganatleba. Viciro, tu, ce mișulebi Europa și Stavlian, isin mireben, magal profesionaleba, ce am ocalip de bine, da mireben, card ganatlebas. Prolic și are sacanom de bloc, uthet, sa am, uthet, ce uhetot. Moți strigebuli anum de blobau de europeleps, nebismieric anonim romelic mat aut, ari morgebuli adamiani suplebebze. Adamian zeda imistus, adamian mai schoros car care moși. Prioritatea are adamian. Aset sa, cutava zoben trend, nebismieri europoli organizația romelic cutava zobstro. Ai tu cuat care moți dați smi martulebit, gean dați smi martulebit, nebismieri mi martulebit, anonim, scho cutava zoben. Imit octava zoben, rovigot uk et tesi care mă condes, ucetesi, ce s-a zleplo pe bicondes, da, ucetesi, helmisat s-o moc. Ceansari care mă condes, argi, geandat s-o condes, ganat leba condes, argi. Ai mi martulebit, ați argi unde Europa, ați trend twist, unde ro, upro ucetesi, bivigot. Adamian suplebebi. Adamian suplebebi, irelevant. Adamian mai igdzno stavi, da, sulat, srul pasovnat, da, igdzno stavi, ai drugor tkva. Ჯანსაღ გარემოში იცხოვროს. Კი ბატონო. Absolutorat vetan khvebi chems kolegas Deas da plus vitqo imas rom tavisufari sasamartslo rats aris mtavari amtsavali certeli mtvanat ro kveqnis nebismieri samartslebrivi dava nebismieri dava es ikneba aivnis moshenebi daqebuli ragats kriminaluri garchevi damtavrebuli unda gjerodes rom mosamartle ikneba obyekturi is miigebs obyektur gadaqvetilebas da is martlats miigebs ai jansaq protsesi იქნება ჩართული და არ იქნება მართული და ასევე რა თქმა უნდა სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება თავისუფალი მედია ჩვენ ვიცით რა ხდება რუსეთში თუ ვინმე ხმასა მოიღებს მასა წამლავენ მასა აკავებენ მასა ქვეყნიდან აგდებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ჩვენ გვინდა რომ ჩვენს ქვეყანაში იყოს სიტყვის და აზრის გამოხატვის თავისუფლება იყოს ბევრი კრიტიკული მედია იყოს ბევრი დამოუკიდებლად მოაზროვნე ადამიანი რომელიც შეძლებს და თავისუფლად ისაუბრებს იმ პრობლემებზე რომელიც ჩვენს ქვეყანაში არის და ასე შემდეგ, ნუ რა თქმა უნდა, აი ბევრი ძალიან კარგია რამ არის, რაც აქვს ევროპას და რა მოდელიც ნამდვილად კარგი იქნება რომ გქონდეს ჩვენს ქვეყანაში.
Pensia, foarte buleba, rodesați în Japonia, pensia, uțelebrat, e absolut urât, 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 e ცხოვრობენ ჟურნალისტები, ტურისტული სააგენტოების წარმომადგენლები და მათ შორის სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, ის ასე ფიქრობთ, იმიტომ რომ თქვენ წარმომადგენლები ხართ იმ საზოგადოების თითო-თითო, ასე ვთქვათ, რომელსაც ჩვენ წარმოადგენთ ეს ქალაქი და მიხარია, რომ ამდენ კარგ ადამიანს ხვდები ამ გადაცემაში. უღრმესი მადლობა თქვენი სამოქალაქო პოზიციისათვის, უღრმესი მადლობა ამ საუბრისათვის, რადიო მსმენელებს კი შევახსენებთ, რომ ეს იყო გადაცემა ბილიკლიკოთ ევროპაზე დათოლი გლიგაძესთან ერთად, გადაცემის სტუმრები გახდათ ჟურნალისტი ირაკლი ვაჯიბერაძე, ტურისტული გიდი დეა მანაგაძე, დათოლი გლიგაძე მუშაობდა სტუდიაში და ეს გახდა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსა და რადიო ძველი ქალაქის ერთობლივი პროექტი. მე ამ გადაცემის ფორმატით ზუსტად ერთი თვით გემშვიდობებით. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო წარმოგიდგენთ რადიო გადაცემათა ციკლს ბილიკლიკოთ ევროპაზე. Ევროკავშირი, მითი თუ რეალობა? Რას ნიშნავს საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობა? საზოგადოების შეხედულებები ევროკავშირის შესახებ. უქმნის თუ არა საფრთხეს ასოცირების შესახებ შეთანხმების ხელმოწერა ქართულ კულტურასა და ტრადიციულ ფასეულობებს. არის თუ არა ის მომავლისთვის ჩადებული ინვესტიცია. თანამედროვე ცივილიზებული სამყაროს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა და თავსატეხი. რუსული პროპაგანდა და მისგან მომდინარე საფრთხეებთან ბრძოლა. Ეს და სხვა თემები გადაცემაში ბილიკლიკოთ ევროპაზე. Dato Liklikadzestan ertat. Qovelitvis meore 4 shabats Talghaze FM 107.9 18 saatidan. Radio gadatsemebi emsakhureba im arastori mitebis gakhartslebas, rats Evrokavshiris da kerzot Evropuli ghirebulebebis shesaghet khshirat khtseldeba. Bilikliko Evropaze.